თავი უცდა მეჩვიდმეტე. გააკეთა ბეცალელმა კიდობანი აკაციისგან. ორნახევარი წყრთა იყო მისი სიგრძე, ერთნახევარი წყრთა სიგანე და ერთნახევარი წყრთა სიმაღლე. შიგნიდან და გარედან ხალასი ოქროთი მოჭედა და ირგვლივ ოქროს გვირგვინი შემოავლო. ოქროს ოთხი რგოლი ჩამოასხა მისი ოთხივე კუთხისთვის, ორი რგოლი ერთ მხარეზე და ორი რგოლი მეორე მხარეზე. დაამზადა კეტები აკაციისაგან და ოქროთი მოჭედა. გაუყარა კეტები რგოლებში კიდობნის გვერდებზე, კიდობნის სატარებლად. გააკეთა სარქველი წმიდა ოქროსგან. ორნახევარი წყრთა იყო მისი სიგრძე და ერთნახევარი წყრთა სიგანე. გააკეთა ოქროს ორი ჭედური ქერუბიმი სარქვლის ორივე ბოლოთვის. ერთი ქერუბიმი ერთი კიდესთვის და მეორე ქერუბიმი მეორე კიდესთვის. სარქველი და ქერუბიმი ორივე ბოლოზე ერთ მთლიან ნაკეთობად გამოჭედა. ფრთებაზიდულნი იყვნენ ქერუბიმები, ფრთებით ფარავდნენ სარქველს და სახით ერთმანეთისკენ იყვნენ მიქცეულნი. სარქველს დაჰყურებდნენ მათი სახეები. გააკეთა მაგი და აკაციისგან. ორი წყრთა იყო მისი სიგრძე, წყრთა სიგანე და ერთნახევარი წყრთა სიმაღლე. მოაპირკეთა ხალასი ოქროთი და ოქროს გვირგვინი შემოავლო ირგვლივ. გაუკეთა ირგვლივ მტკაველის სიგანის ჯებირი და ზედ ოქროს გვირგვინი შემოავლო. ჩამოასხა მისთვის ოთხი ოქროს რგოლი და მიამაგრა ოთხივე კუთხეში, ოთხ ფეხთან. ჯებირთან ახლოს კეტების გასაყრელი რგოლები იყო მაგიდის სატარებლად. გააკეთა კეტები აკაციისაგან და ოქროთი მოჭედა მაგიდის სატარებლად. ჭურჭელი დაამზადა მაგიდაზე დასადებლად ხალასი ოქროსგან, ლანგრები, ფიალები, ტოლჩები და ჯამები. გააკეთა სასანთლე სუფთა ოქროსგან, ნაჭედი იყო იგი, მისი ღერო, ტოტები, თასები, კვირტები და ყვავილები. ექვსი ტოტი გამოდიოდა სასანთლეს გვერდებიდან, სამი ერთი გვერდიდან და სამიც მეორე გვერდიდან. სამი ნუშისებრი თასი, კვირტი და ყვავილი ერთ ტოტზე და სამი ნუშისებრი თასი, კვირტი და ყვავილი მეორე ტოტზე. სასანთლის ექვსივე ტოტზე ერთნაირად. სასანთლეზე ოთხი ნუშისებრი თასი, კვირტები და ყვავილები იყო. ერთი კვირტი ორი ტოტის ქვეშ, კიდევ ერთი კვირტი ორი ტოტის ქვეშ და კიდევ ერთი კვირტი ორი ტოტის ქვეშ. სასანთლიდან გამომავალი ექვსივე ტოტისთვის. კვირტებიც და ტოტებიც მისგანვე იყო ნაკეთები. მთლიანად ხალასი ოქროსი ერთიანი ჭედურობა იყო. გაუკეთა წმიდა ოქროს შვიდი ლამპარი თავისი მაშებითა და აქანდაზებით. ისიც და მისი ხელსაწყოებიც ერთი ტალანტი წმიდა ოქროსგან გააკეთა. დაამზადა საკმევლის ოთხკუთხედის სამსხვერპლო აკაციისაგან. წყრთა იყო მისი სიგრძე, წყრთა სიგანე და ორი წყრთა სიმაღლე. მისგანვე გამოდიოდა მისი რქები. მოჭედა იგი წმიდა ოქროთი, მისი სახურავი, გარშემო კედლები და რქები. ირგვლივ კი ოქროს გვირგვინი შემოავლო. გვირგვინის ქვემოთ ოქროს ორი რგოლი მიამაგრა, ორივე ფერდზე, ორთავე გვერდზე, კეტების გასაყრელად სამსხვერპლოს სატარებლად. დაამზადა კეტები აკაციისაგან და ოქროთი მოჭედა და დაამზადა წმიდა ზეთის საცხებელი და მენელსაცხებლის ოსტატობით შეზავებული სურნელოვანი სუფთა საკმეველი.